ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეხუთე მეექვსე საუკუნეში მოღვაწე წინასწარმეტყველმა დანიელმა ბაბილონის მეფე ნაბუქოდონოსორს თავისი სიზმარი აუხსნა. სიზმარი კაცობრიობის ისტორიის მომავალს წინასწარ მეტყველებდა. ამით ნათქვამი იყო, რომ მალე სამყაროს მხსნელი ქრისტე მოევლინებოდა. მანამდე კი განადგურდებოდა როგორც ბაბილონის, რომის, საბერძნეთის, ასევე სხვა დიდი იმპერიები. მათ შორის იყო ასურეთიც, ძველი შუამდინარეთის ახლანდელი ერაყის ტერიტორიაზე, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის მეშვიდე საუკუნეში დაიშალა. მას შემდეგ თითქმის 25 საუკუნის განმავლობაში ასურელები მომთაბარე ცხოვრებას ეწევიან. მაგრამ ყველაზე საინტერესო ამ ისტორიაში ის არის, რომ ერთ-ერთი შტო, რომელიც ირანში ცხოვრობდა მე-18 საუკუნეში საქართველოსკენ დაიძრა. მე-19 საუკუნის დასაწყისში კი მათ თურქეთის ტერიტორიიდან მეორე ნაკადი შემოუერთდა. მარიკა ბაკურაძე იკვლევდა არიან თუ არა საქართველოში ჩამოსახლებული ასურელები დიდი იმპერიის ასურეთის შვილები. საღამო მშვიდობის მარიკა. ძალიან საინტერესოა, როდესაც მე შენთან ერთად ვეცნობოდი ამ მასალებს, ბევრი თანხვედრაა, იგივე რელიგია, იგივე მათი გარეგნობა, წეს-ჩვეულებები. მაგრამ არ არსებობს რაიმე კონკრეტული ისტორიული დოკუმენტი ამ ფაქტის დამადასტურებელი. კი, მე ბუნებრივია ბევრი ვეძებე ეს დოკუმენტი ფილმის მზადებისას, მაგრამ დასამტკიცებლად ვერაფერს ვერ ვიტყვი. ანუ ვერც მტკიცდება, რომ ისინი არიან ნამდვილად ასურელები და ვერც ის მტკიცდება, რომ ისინი არ არიან ასურელები. ყველაფერი მაინც არის მითებზე და ლეგენდებზე აგებული, რომლისაც სხვათა შორის იმ ადამიანებს, ვინც მე ფილმში ჩავწერე, ძალიან სჯერათ და ისინი დღემდე ამ ლეგენდებით ცხოვრობენ. შენ აქ გაქვს ასევე საინტერესო რუქა, რომელიც რუქა, დიახ. რომელიც ასკვნის თუ როგორ დაიქსაქსნენ ისინი მთელს მსოფლიოში იმპერიის დაშლის შემდეგ. აქ მიდის ბევრი გზა სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა მხარეებში, კონტინენტებზე და სწორედ ერთი გზა მიდის ურმიიდან, ირანის ტერიტორიიდან საქართველოში. ამის შემდეგ ჩვენ უკვე ვიცით ყველაფერი რა მოხდა და ამას ვყვები ფილმში, მაგრამ რა იყო აქამდე იმპერიის დაშლის შემდეგ მე ნამდვილად ვერაფერი ვეღარ შევიტყვი. და ძალიან საინტერესო სახელი შეიძინეს ამ ერმა საქართველოში, მათ მოიხსენებენ როგორც აისორებს. აისორებს მაყურებლისთვის უფრო ცნობილი რო გახდეს ვიზე ვსაუბრობთ, ესენი არიან აისორები, უფრო სწორად, იმდენი სახელი აქვთ რომ უკვე მერევა ასურელები, ანუ ასურები მეცნიერების ენაზე, აისორები, რომლებიც მათ არ სიამოვნებთ, ამას რო ეძახიან სხვათა შორის, მე ჩავედი სოფელში და ვეუბნები გამარჯობა, თქვენ აისორები ხართ, ფილმი მინდა გავაკეთო თქვენზე და მათ თქვეს რომ კი ასე გვეძახიან, მაგრამ ეს ჩვენ არ გვსიამოვნებს. თავიანთ თავს რუსული ენის გავლენის მიხედვით ისინი ასირიელებს ეძახიან. მოკლედ ამ ადამიანებზეა ეს ფილმი. მაშ ასე მესოპოტამიური ფესვების სოფელ ქანდაში და ეგრეთ წოდებული აისორების გენეტიკური ისტორიული კვლევა ერთად ვნახოთ მარიკა ბაკურაძის ჟურნალისტის დღიური. ყოველი წლის 26 სექტემბერს მცხეთის რაიონის სოფელი ქანდა სუფრას ამ გორაზე შლის. მიცვალებულების საფლავებს კარს უღებს და ამით პატივს მიაგებს მშობლების ხსოვნას, წინაპრებს და მათ, ვინც 200 წლის წინ პირველად დადგა ფეხი ქართულ მიწაზე. წერია აქ, ეს ადამიანი არის შვილი ბაქუსა, მაგის მამას ჰქვია ბაქუსა, ორი შვილით არის ჩამოსული. რევაზია თვითონ ჩუგიანოვი გვარად, მის ძმაც. სოფელი ირანიდან არიან, ურმიის დაბლობიდან, სოფელი არმუთ აღაჯიდან. მაშინ ქანდაში მხოლოდ ერთი წყარო ჩამოდიოდა. ორი ძმანი იყვნენ ესენი, ბეჟანი და რევაზი. ესე იგი იმათ იპოვეს ეს წყარო, ნუ ეს ერთ მიმომარეობაში არ იყო. ესე იგი მოიტანეს ქვები, სპეციალური ქვები, გააკეთეს ჭასავით, დააფარეს და ეს იყო უმარილო წყალი იყო ეს. და ქვის მარილის როდებს შიგნით ყრიდნენ, რომ გემო მიეცა წყალსა. მთელი სოფელი მაშინ ამ იმით საგებულდნენ. აი საცავ იმყოფებით ეს არის პირველი დასახლებული ის სოფელი რა. ძველი ხალხი ვინც არის, ხო? ისე ამ წყაროზე ჩამოდის, შეჩეულია ამ წყალზე და ამ წყალს ახმარობენ კიდე. უძველესი კულტურისა და ერთ-ერთი პირველი დამწერლობის შემქმნელი ერი, რომელთა შთამომავლებიც მე-18 საუკუნისთვის უკვე მთელ მსოფლიოში იყვნენ გაფანტულნი, საქართველოში პირველად ირანის ტერიტორიიდან, ურმიის პროვინციიდან შემოვიდნენ. მათმა დიდმა ნაწილმა სამუშაო თბილისში იპოვა.. მალე ნათესავები შემოემატნენ და 1830 წლისთვის უკვე დედაქალაქში ასურების კომპაქტური დასახლება გაჩნდა. ყველაზე აქტიურად ჩანან მე-18 საუკუნის ბოლოს, როცა ჯერ კიდევ მაშინ, როცა ერეკლე სხვა ერეკლეს ჩამოყავს ეკონომიკის და ვაჭრობის განვითარების მიზნით ჩამოყავს ბერძნები, სომხები, ქურთები, ანუ მართლმადიდებელი ეთნოსები, ასე ვთქვათ, ჩამოყავს ეთნიკური ჯგუფები საქართველოში, რომ გააძლიერონ ეკონომიკა და ვაჭრობა. ერეკლესთან მიმოწერის დროს დოკუმენტები არსებობს, როცა ისინი ამბობენ, რომ მოვინათლებით მართლმადიდებლურად, მიგვიღეთ მართლმადიდებლობაში. პირდაპირ წამოვიდნენ იმ სურვილით, რომ მისულიყვნენ, გამხდარიყვნენ ქართული ეკლესიის მრევლი. ირანიდან ჩამოსახლებულებს მე-18 საუკუნის ბოლოს ოსმალეთის ასურები შეუერთდნენ. რუსეთ-თურქეთის ომის დროს გამოქცეულებისთვისაც თავშესაფარი კავკასია აღმოჩნდა და მე-19 საუკუნის ბოლოსთვის საქართველოს ტერიტორიაზე უკვე 5286 ასურელი ლტოლვილი ირიცხებოდა. ერთად კომპაქტურად მივიდნენ ცარიელ მიწაზე, ნასოფლარზე და მუხრან ბატონმა იჯარით მისცა ჯერ. იჯარით მისცა ეს მიწა და შემდეგ აი ის უკვე თავი, ასე ვთქვათ, ის რო ყავდათ რკინიგზის ინჟინერი, უკვე ის გახდა ცნობილი და მდიდარი ადამიანი და იმან მუხრან ბატონისგან გამოისყიდა ეს მიწა. ეს იყო უსტა ალავერდ ბადალოვი. აი აქ არიან, აქ მარხია ჩვენი წინაპრები, ვინც ადრეულ და დაახლოებით მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ჩამოვიდნენ თბილისში. ხო, ერთ-ერთი მაგათგანი იყო უსტა ალავერდი. ესა მისი ქალიშვილი, რომელიც დაიღუპა 18 წლის ასაკში. საქართველოს საზღვარზე ასურელები უსაბუთოდ და უგვაროდ შემოვიდნენ. მათი იდენტიფიკაციის მიზნით რუსმა საბჭოთა მესაზღვრეებმა იოლ ფორმას მიაგნეს. ლტოლვილებს სახელები გამოჰკითხეს და რუსული დაბოლოებით ახალ-ახალი გვარები მოუგონეს. ასე გაჩნდნენ იოსებიდან წარმოშობილი დღევანდელი ოსიპოვები, ათანეზიდან ათანეზოვები და ასე შემდეგ. საქართველოს ასურელთა კავშირის თავმჯდომარე დანიელ ლაჩინი ამ ამბის ცოცხალი მაგალითია. ის ბოლო 6 წელია დედის გვარს ატარებს. სინამდვილეში კი ურმიიდან შემოსული ერთ-ერთი პირველი ასურელის დანიელ სარქისოვის შვილიშვილია. ჩვენამდე მოღწეულ ერთ-ერთ დოკუმენტში იკითხება, რომ უფროსი დანიელი მოხსენიებულია როგორც დანიელ ბით უშანი, ანუ უშანის შვილი. თუმცა ცოტა ხანში ზინგერის ფირმის საკერავი მანქანის შესყიდვის აქტში ჩნდება მისი ერთ-ერთი ძმის, სარგისის სახელი. და ამის საფუძველზე 1925 წელს პირადობის დამადასტურებელ საბუთში დანიელს გვარად სარქისოვი ეწერება. საქართველოში ჩამოსახლებული ასურებისთვის ყველაზე მშობლიური სწორედ უსტა ალავერდ ბადალოვის ფულით დაკანონებული მიწა აღმოჩნდა. დღეს ყველაზე მეტი ასურელი სწორედ ქანდაში ცხოვრობს. ტრადიციებსაც აქ ყველაზე მეტად იცავენ. ენასაც თავისუფლად ფლობენ და სჯერათ, რომ ასურეთის უძველესი იმპერიის პირდაპირი შთამომავლები არიან. სოფელში ჩასულებს 500-მდე ასურული კომლი გვხვდებით.